არ დატეხა უკრაინის ომში. Გაცილებით ადრე იყო მომხდარი, მაგრამ დღეს უკვე დადებითი ბალანსია. Დაყენებული იგივე ტერიტორიებისაც რო შევხედოთ. Უკრაინის ანგარიშზე დადებითი ბალანსია და ეს დადებითი ბალანსი არ შეწყდება მანამ სანამ უკრაინის ძველი ტერიტორია არ გათავისუფლდება. Თუმცა შეიძლება ყველას ჩვენ და რა თქმა უნდა იმ ხალხს ვინც ცხოვრობს უკრაინელებს უნდათ რომ ეს ყველაფერი მალე გათავდეს, მაგრამ მათ წინააღმდეგ იბრძვის მონსტრი. Monstrii რომელიც უკვე გეგმაზომიერად აღარ მოქმედებს, უკვე მოქმედებს ასე თქვათ აფექტურად, იმიტომ რომ ისეთი მარცხი იწუნიეს და იმდენჯერ იწუნიეს ეს მარცხი ასე თქვათ ამ ფრონტის ხაზზე, რომ შოკში არიან, შოკირებული არიან, მათი მოქმედებებიც კი გამოუცნობია. Ანუ ახლა დაბნელობა უფრო ჩანს რუსეთის მოქმედებებში, ვიდრე რაიმე ტაქტიკა შერჩენილი. Მე გეტყვით ესეთ რამეს, რომ არაფერი დასამალი ამაში არ არის და ახალი არ არის. Რუსეთის ტიპის, რუსეთის ნაირი ტიპის არმიებისთვის გადაწყობა 72 საათშიც კი წარმოუდგენელია. Მიხვდით, აი, ყველაფერი კარგად რო ქონდეთ. აი, ისეთი ცენტრალიზებული მექანიზმია და ისე ნელა მოქმედებს ეს ყველა. ეხლა წარმოიდგინეთ იმ გარღვევების ფონზე, რაც მათ დაემართათ. Ისინი სრულიად შოკირებული არიან, მათი მოქმედებები არ არსებობს, რომ გეგმაზომიერი იყოს, მაგრამ უკრაინელთა საამაყოდ შეიძლება ითქვას, რომ მესმის ეხა ყველაველით იმას, რომ აი ამხელა ტერიტორია ჩაიგდეს, მოდი რატო არ მიედევნებიან. Ეხლა ამ გააფრებულ მონსტრს, რომელიც გარბი სადღაც იმალება ტექნიკას ტოვებს და ასე შემდეგ, ყველაფერი ის რაც შეუძლია რომ ზიანი მიაყენოს უკრაინას, მხოლოდ ამაზე ფიქრობს ეხლა. Ამიტომ უკრაინელები ეხლა მინიმუმ დაკავებულ ტერიტორიას ასე თქვათ, უნდა უკვე შემდეგ შენარჩუნება, გამაგრება, გაწმენდა და ეს ყველაფერი დროს მოითხოვს. Თუმცა ხედავთ იმასაც, რომ სადაც ისინი აი პირდაპირ სისუსტეს ხედავენ, იმ წერტილებში ახალ დარტყმებს უკეთებენ. Უკვე პრაქტიკულად ისეთი დავალება დაწერეს და ისეთი გეგმა დაწერეს და კიდევ ერთხელ მათ საამაყოც ვიტყვი, რომ უკრაინულ მხარეზე უკვე გამოუცნობია ინფორმაციულად და ამას მარტო მე არ საუბრობ, ამას საუბრობ. Ანუ ეს გეგმა განსაკუთრებით კონტრშეტევის და ბოლო ერთი თვის არის წარმატების მთავარი გასაღები. ეს გეგმა მზადდებოდა ნაბიჯ-ნაბიჯ. Ამასთან ყველაფერში კავშირში იყო ტექნოლოგიების მიწოდება, ამ ტექნოლოგიებზე მათი სამხედრო მოსამსახურების გადამზადება, იგივე ცოცხალი ძალის გადამზადება, რომელიც ხდებოდა უკრაინის გარეთ და ვიცით, რომ ისინი დიდ ბრიტანეთში, გერმანიაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, შეიძლება სხვა ქვეყნებშიც იყო და ამას არ ახმაურებდნენ. ეს ძალა შემოვიდა ფრონტზე, მათი ძალები ემატება, კიდევ ერთხელ გავიმეორებ. Დღეს ტექნოლოგიური ომია ვხედავთ. Უკვე მასიურობა მოწინააღმდეგისა არ ნიშნავს უპირატესობას და ამიტომაცაა რომ ამ რუსულმა სამხედრო დანაშაულებრივმა მანქანამ ამას ვერაფერი ვერ მოუხერხა. თავიდანვე ვიძახოდი იმას რომ მათ წარმოდგენა არა აქვს ურბანულ ომზე. Არ არსებობს, აი მათი ნაწარმოები ომი ურბანულ ტერიტორიებზე, ასიმეტრიული ომების წარმოება მათმა გენშტაბმა არ იცის, ეს დამტკიცდა და ამას მიემატა ის დამატებით, ის ტექნოლოგიური უპირატესობები და პლუს ის ჭკვიანი ჯარისკაცები, რომელიც ამ ჭკვიან ტექნოლოგიებს მართავენ და ჩვენ უკვე ვხედავთ უპირატესობას ბრძოლის ველზე. ეხლა უკვე უკრაინის ხელშია ინიციატივა და მათი გადასაწყვეტია, რომელ მიმართულებას აირჩევენ ხვალ სტრატეგიულად, ერთი კვირის მერე სად შეუტევენ და ასე შემდეგ.